მოგესალმებით პატივცემულო პარლამენტის წევრებო, მეგობრებო. Მინდა მოკლედ შევჩერდე იმ პრიორიტეტებზე, რომელზეც ჩვენ განსაკუთრებულ აქცენტებს გავაკეთებთ უახლოეს მომავალში. Უპირველეს ყოვლისა, მინდა ვთქვა, რომ გუნდი, რომელთან ერთადაც ჩვენ ვართ წარმოდგენილი, არის ის გუნდი, რომელმაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება მოიტანა ჩვენს ქვეყანაში, განახორციელა უმნიშვნელოვანესი რეფორმები, მთლიანად შეცვალა ამინდი ქვეყანაში და მე ამაყი ვარ, რომ ამ გუნდთან ერთად მიწევს თქვენს წინაშე წარდგენა. ასევე, ვინაიდან დღეს გვაქვს უმრავლესობასთან შეხვედრა, მინდა ვისარგებლო კიდევ ერთხელ ამ ტრიბუნით და მადლობა გადავუხადო ჩემს მეგობარს ირაკლი ღარიბაშვილს იმისათვის, რაც მან გააკეთა ამ ორი წლის განმავლობაში, და ასევე მადლობა გადავუხადო ნდობისათვის, რომელიც მან საჯაროდ გამოხატა ჩემს მიმართ. დავიწყებ იმაზე, თუ რა იქნება ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი და ყველაზე მეტი ზრუნვის საგანი. მე მგონია, რომ ჩემი წინა პოზიციებიდან გამომდინარე, განსაკუთრებულ ხედველობაში მაქვს ჩემი სამუშაო გამოცდილება და ასევე ფაქტიურად სამწლიანი, თითქმის სამწლიანი გამოცდილება ეკონომიკის მინისტრის პოსტზე მუშაობის, და გამომდინარე იქიდან, რომ ყველა დადასტურებული გამოკითხვით უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი მოსახლეობისთვის არის ეკონომიკური განვითარება და დასაქმება, სამუშაო ადგილების შექმნა. ეს იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი, რათა მაქსიმალურად მოკლე დროში იქნას მიღწეული ის იმ ტიპის ცვლილებები, რომელიც მინიმუმ ადამიანებს შეუმსუბუქებს მდგომარეობას და მაქსიმუმ მიცემს იმედს იმისა, რომ ნამდვილად ეს პროცესი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში დაიწყო 2012 წელს, იქნება შეუქცევადი და კიდევ უფრო დაჩქარდება ეკონომიკური პროცესი. ხას უსვამ ეკონომიკური პროცესის დაჩქარებას და გარდატეხის შეტანას ამ მიმართულებით. ამ პრიორიტეტის ასახვა მოხდება შესაბამის სახელმწიფო სტრატეგიებში და სამოქმედო გეგმებში, ხოლო უმთავრესი ქვეპრიორიტეტი ამ მიმართულების იქნება სამეწარმეო სულისკვეთების განვითარება და გაღრმავება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ყველა ფენაში. მე მხედველობაში მაქვს გაცილებით უფრო ძლიერი აქცენტის გადატანა კერძო ბიზნესის ინიციატივებზე და უფრო აქტიური ჩართვა კერძო ბიზნესისა ყველა სფეროში. სწორი საჯარო და კერძო სექტორებს შორის პარტნიორობის მოდელების მეშვეობით, თუ ამ მოდელების გარეშე. ყველა ის სფერო, ყველა ის პროექტი, სადაც შესაძლებელი იქნება კერძო სტრუქტურის ჩართვა, განხორციელდება კერძო სტრუქტურის წარმომადგენლების მხრიდან და გამოირიცხება სახელმწიფოს ჩარევა. ეს იქნება პრინციპი და ფუნდამენტი ჩვენი კაბინეტის მიდგომისა ეკონომიკასთან მიმართებაში. რაც შეეხება მეწარმეობის განვითარებას და სამეწარმეო სულისკვეთების განვითარებას, განსაკუთრებული ყურადღება გარდა იმ პროექტებისა, რომლებიც დაწყებული იქნა წინა პერიოდში, მხედველობაში მაქვს აწარმოეს საქართველოში პროგრამა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის განვითარების არაერთი პროგრამა, სასტუმრო ქსელების განვითარების პროგრამა, კინოინდუსტრიის განვითარების პროგრამა, დამატებითი კომპონენტის სახით შემოტანილი იქნება დამწყები ბიზნესის დაფინანსების პროგრამები, ანუ სტარტაპის დაფინანსების პროგრამები. ამას სტრატეგიულად დიდი მნიშვნელობა ენიჭება ჩვენი მხრიდან, ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში წყავს ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებსაც ძალიან საინტერესო იდეები გააჩნიათ. მე მხედველობაში მყავს ახალგაზრდები, სტუდენტები, რომლებმაც ძალიან საინტერესო იდეების, ესე ვთქვათ, რომელთა შორისაც წარმოიშობა ძალიან ბევრი საინტერესო იდეა და ეს იდეები კვდება ჩანასახის დონეზე, ვინაიდან არ არსებობს საბანკო სექტორის მხრიდან ამგვარი იდეების დაფინანსების მექანიზმები უზრუნველყოფის არარსებობის გამო,
ხოლო ეს იდეები თავისთავად სიცოცხლის უნარიანია და ნამდვილად იმსახურებს მეტ ყურადღებას მთავრობის მხრიდან. ამიტომ ჩვენ საწყის ეტაპზე საპარტნიორო ფონდის ფარგლებში გავაკეთებთ საწყის დაფინანსების ფონდს, რომლის მეშვეობითაც შევეცდებით, რომ დავაფინანსოთ საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით საწყისი ბიზნესები. განსაკუთრებული აქცენტი იქნება გადატანილი ახალგაზრდების, სტუდენტების მიერ წარმოდგენილ ინოვაციურ პროექტებზე, რათა ამგვარი პროექტების წახალისება მოხდეს და მოხდეს წახალისება იმისა, რომ რიგითი მოქალაქე გახდეს მფლობელი ბიზნესის და არ ეძებოს სამსახური სახელმწიფო სექტორსა თუ სხვა დაქირავებულ თანამდებობებზე. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია მეორე უნიშნულოვანესი ქვეკომპონენტი მეწარმეობის განვითარების, ეს არის ბიზნესზე მარეგულირებელი წნეხის შემცირება და მნიშვნელოვანი რეფორმა ფინანსთა სამინისტროში იმისათვის, რომ ბიზნესმა იგრძნოს რეალური ცვლილება საგადასახადო ადმინისტრირების კუთხით, საგადასახადო ადმინისტრირების რეგლამენტირების კუთხით და ამ მიმართულებით გაუმჯობესების კუთხით. ბატონ ნოდარი დღეს გამოვიდა მნიშვნელოვანი ინიციატივებით, ნოდარ ხადურიმყოს ხედელობაში მნიშვნელოვანი ინიციატივებით შესაბამისი კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე და მე მინდა დაგიდასტუროთ ჩვენი ძალიან მყარი განზრახვა იმის თაობაზე, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვანი ცვლილებები განვახორციელოთ. რაც შეეხება მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებას, ამ მიმართულებით ჩვენ გავაგრძელებთ დაწყებულ პროგრამებს საწარმოების საქართველოში, რომელიც ბატონ ირაკლის ინიციატივა გახლდათ და ამ მიმართულებით ჩვენ შევიტანთ პროექტების განხორციელების გზაზე კერძო სექტორიდან წამოსული ინიციატივების კვალობაზე შესაბამის ცვლილებებს და კიდევ უფრო გავაფართოვებთ ამ მიმართულებით დაფინანსების საშუალებას. რაც შეეხება სტრატეგიულ მიმართულებებს, რომელსაც ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას დაუთმობთ, უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო, რომ სერვისის ინდუსტრიის განვითარებას მიენიჭება განსაკუთრებული პრიორიტეტი, განსაკუთრებულად სერვისის ინდუსტრიაში მინდა გამოვყო ტურიზმის ინდუსტრია, რომელსაც ქვეყანა აიყვანს უმაღლეს პრიორიტეტში. არც ერთი სხვა დარგი ქვეყანაში არ არის ისეთი ეფექტიანი სამუშაო ადგილების შექმნაში, როგორც ეს არის ტურიზმის შემთხვევაში. ჩვენ ნამდვილად უნდა ითქვას სასახელოდ, რომ იმ ეკონომიკური პრობლემების ფონზე, რომლებიც საქართველოს მთავარ პარტნიორ ქვეყნებში არსებობს, დღეს ჩვენ გვაქვს 8%-იანი ზრდა ვიზიტორების რიცხვში. კიდევ ერთხელ ეს იმ ფონზე, როდესაც არ არის სახარბიელო ეკონომიკური სიტუაცია საქართველოს გარშემო. ეს შესაძლებელი გახდა იმ სპეციალური მიზანმიმართული პროგრამების მეშვეობით, რომელიც 14 მიზნობრივი ქვეყნის საბაზრო ტურისტული ბაზრის ათვისების შედეგად მოხდა. ჩვენ გვაქვს 8%-იანი ზრდა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში ტურიზმის სფეროში ჩართულმა ბიზნეს სუბიექტებმა, ამ შემთხვევაში იგულისხმება ჩვეულებრივი ოჯახები, რა თქმა უნდა, რომლებსაც აქვთ ოჯახური სასტუმროები, თუ მსხვილი თუ საშუალო ობიექტები, კვების ობიექტები, მიიღეს დამატებითი შემოსავალი და რა თქმა უნდა სასიხარულოა, რომ აეროპორტების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობაც 7%-ით არის გაზრდილი, ესეც სასიხარულო ტენდენციაა. რაც შეეხება ტურიზმის განვითარებას, ჩვენ გეგმავთ, რომ დავეყრდნოთ მსოფლიო ბანკის კვლევას, რომელიც უკვე ჩატარდა, ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებით, თუმცა ვაპირებთ დამატებით საერთაშორისო ცნობილი საკონსულტაციო კომპანიების მოწვევას, რათა ამ კვლევების კიდევ უფრო გამდიდრება მოხდეს და უახლოეს პერიოდში დაიწყოს ამ პროგრამების და სტრატეგიების განხორციელება ტურიზმის მიმართულებით. ჩვენი მიზანია, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები გავაორმაგოთ უახლოეს წლებში და ეს არის 3 მილიარდ ლარზე მეტი შემოსავალი დღესდღეობით საქართველოს ტურიზმში ჩართული სუბიექტებისთვის და მიზანმიმართული პროგრამების განხორციელების შედეგად 2-3 წლის განმავლობაში პრინციპში შესაძლებელი ამ შემოსულობების გაორმაგება. ამიტომ ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, თუმცა არა ერთადერთი. სხვა მიმართულებები, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, რომელსაც უდიდესი სოციალური დატვირთვა აქვს
საქართველოში იქნება საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. Ჩვენ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით იმ სუბსიდირებას, რომელიც გვაქვს. Თუმცა სოფლის მეურნეობის განვითარების კვალდაკვალ, რა თქმა უნდა, ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ გადავალთ სუბსიდირებიდან უკვე თვითონ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის პრომოციაზე, ევროპულ ბაზრებზე უპირველეს ყოვლისა და სხვა ალტერნატიულ ბაზრებზე, რათა საქართველოს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას მიუცეთ დამატებითი ალტერნატიულ ბაზრებზე გასვლის შესაძლებლობა. Რაც შეეხება ენერგეტიკის სექტორს, როგორც იყო დღემდე, ეს დარჩება ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პრიორიტეტი. Ენერგეტიკა, ჩვენი ენერგეტიკა უნდა გახდეს უფრო მეტად დამოუკიდებელი. ენერგეტიკის მიმართულებით ჩვენ გვაქვს დადებითი ტენდენციები. შიდა მოხმარება გაზრდილია, გაზრდილია ექსპორტიც. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებას, როგორც აქამდე, ისე მომავალში უნდა მიექცეს განსაკუთრებული ყურადღება, როგორც ჰიდრორესურსების ათვისების კუთხით, ასევე ალტერნატიული მწვანე ენერგიის მიმართულების განვითარების კუთხით და სასიხეულო, რომ პირველი ქარის ენერგიის პროექტი უკვე ხორციელდება საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის მიერ და იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებას კიდე უფრო მეტი გასაკანი მიეცება. Транзити ქვეყნის არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი სატრანზიტო ფუნქციიდან გამომდინარე ტრანსპორტი, კავშირგაბმულობა და ლოგისტიკა, ეს არის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული სფეროები. Მე აღარ ვისაუბრებ აბრეშუმის გზის პროექტზე, ყველა თქვენთაგანმა იცის თუ რა პოზიტიური ტენდენციები გვაქვს. Მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩინეთთან თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება აბრეშუმის გზის პროექტის ფარგლებში. Და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩინეთთან თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულების მიმართულებით მოლაპარაკებების დაწყება, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მიღწევაა და ასევე ის პირდაპირი სარკინიგზო მიმოსვლა, რომელიც გახსნილია ჩინეთთან, ეს არის ძალიან დიდი წარმატება. ამ მიმართულებით ჩვენ გავაგრძელებთ ძალიან ინტენსიურ მუშაობას. Თუმცა ასევე მნიშვნელოვანია საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება და ესეც ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი იქნება. ეკონომიკას, რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდს ვერაულით ვერც ერთი სფეროს დაგეგმის დროს, თუმცა გვაკუთხედი ჩვენი საზოგადოებრივი განვითარების, სოციალური განვითარების და ეკონომიკური განვითარების იყო, არის და იქნება განათლების სფერო. განათლების სფერო, როგორც ფუნდამენტი ჩვენი განვითარების, დარჩება ერთ-ერთ უნიშნელოვანეს პრიორიტეტად. განათლების სფერო უნდა დაიგეგმოს დინამიურად. ჩვენ გვექნება ამ მიმართულებით ძალიან მიზანმიმართული განათლების სამინისტრო მუშაობს ამ მიმართულებით. ჩვენ გავაგრძელებთ მიმართულებით და ამ, ესე ვთქვათ, განათლების სტრატეგიას უფრო მეტად დავაფუძნებთ დინამიურ კვლევაზე, რათა ის ახალგაზრდები, რომლებიც საქართველოში ისწავლიან სხვადასხვა მიმართულებით, შემდეგ მოთხოვნადი იყვნენ და ჩვენ უფრო მეტ დაგეგმვის კომპონენტებს შევიტანთ განათლების სისტემის დაგეგმვაში, სამომავლო დაგეგმვაში და უფრო მეტად წავახალისებთ კერძო სექტორის ჩართულობას განათლების სისტემაში, რა თქმა უნდა იმ პირობით, რომ განათლება უნდა იყოს ხელმისაწვდომი საზოგადოების ყველა ფენისათვის. საგარეო პოლიტიკაში იყო და არის ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტი ევროკავშირთან ინტეგრაცია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ნატოსთან თავსებადობის უფრო მაღალი ხარისხის მიღწევა. Და რა თქმა უნდა, საბოლოოდ ნატოს წევრობა ჩვენთვის უმთავრესი არის დღესდღეობით იმ სამოქმედო გეგმების განხორციელება, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების კუთხით ქვეყანას გააჩნია და თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულების კუთხით ის სამოქმედო გეგმები, რომელიც კოორდინაციაც ხდება უშუალოდ პრემიერ-მინისტრის მხრიდან და ასევე ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან სავაჭრო ხელშეკრულების ფარგლებში არსებული სამოქმედო გეგმის კუთხით. რუსეთთან გაგრძელდება პრაგმატული თანამშრომლობის პოლიტიკა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი პროგრესი გვაქვს ამ მიმართულებით იმ კუთხით, რომ შემცირებულია საგარეო პოლიტიკური რისკები საქართველოსა და რუსეთის ურთიერთთანამშრომლობის კუთხით. ვფიქრობთ, რომ ის სავაჭრო ურთიერთობები, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია, გარკვეულწილად დეესკალატორის როლს თამაშობს ჩვენი ურთიერთობის კუთხით. ჩვენს ურთიერთობებში უმთავრეს ფორმატად რჩება ჟენევის დისკუსიის ფორმატი, თუმცა აბაშიძეს და კარასის შორის ურთიერთობის
ფორმატი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან იქნა ეს ფორმატი აღიარებული, როგორც მნიშვნელოვანი ჩვენი ურთიერთობების დეესკალაციის კუთხით. კანონის უზენაესობა და ადამიანის დაცულობა, მე არ მგონია, რომ ჩვენ ფიქრობთ, ვინმე ფიქრობდეს, რომ ამ მიმართულებით ქვეყანაში რადიკალური ცვლილება არ ქონდეს ჩვენს მიერ გატარებული რეფორმები იძლევა საშუალებას ნამდვილად, რომ სიამაყით ვთქვათ, რომ ჩვენ ამინდი შევცვალეთ ქვეყანაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. ის რეფორმები, რომლებიც ტარდება კანონის უზენაესობის კუთხით, პროკურატურის რეფორმა, სამართალდამცავი ორგანოების რეფორმა, მათ შორის შინაგან სამინისტროს დაყოფის რეფორმა, ფიქრობ, რომ იყო ძალიან ფუნდამენტური რეფორმები. ამ მიმართულებით ძალისხმევა გაგრძელდება. მთავარი ჩვენი მიზანი არის ის, რომ ფართო საზოგადოებაში დამკვიდრდეს და გამყარდეს შეგრძნება მართლწესრიგის და კანონის წინაშე თანასწორობის და ეს იქნება ჩვენი უმთავრესი მიზანი ამ მიმართულებით. და ბოლოს, ღია და ეფექტიანი მმართველობა. მე მინდა ჩემი მხრიდან და ჩვენი კაბინეტის სახელით დავდო თქვენს წინაშე პირობა, რომ მაქსიმალურს გავაკეთებთ თითოეული თქვენთაგანის ჩართულობის უფრო მაღალი დონის მისაღწევად მთავრობის მუშაობაში. ჩვენი ურთიერთობა უნდა იყოს პარტნიორული. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ თითოეული თქვენთაგანის ჩართულობა მთავრობის მუშაობაში იყოს უფრო აქტიური. თითოეული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების დროს მე პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ გვექნება თანმიმდევრული მიდგომა იმისათვის, რომ გადაწყვეტილებები მიღებული იქნას უფრო მეტი დიალოგის გზით პარლამენტის წარმომადგენლებთან და ჩვენ მივანიჭებთ ამას განსაკუთრებულ მნიშვნელობას. ასევე ჩვენ პირობას ვდებთ, რომ თითოეული სამინისტროს მიმართულებით ჩვენი საქმიანობა, როგორც მიმდინარე საქმიანობა, ასევე ჩვენი სტრატეგიული გეგმები, გრძელვადიანი და მოკლევადიანი გეგმები აქტიურად იქნება განხილული საპარლამენტო წარმომადგენლობასთან ერთად. და ამის შედეგებს თქვენ უშუალოდ დაინახავთ უახლოეს მომავალში, როდესაც ჩვენ უკვე დავგეგმავთ თითოეული სამინისტროს საქმიანობის განხილვას თქვენი მონაწილეობით. და ეს იქნება ძალიან საქმიანი განხილვები. ჩვენ ასევე გეგმავთ, რომ საზოგადოებრივ ფართო წრეების წარმომადგენლები უფრო მეტად ჩართოთ მთავრობის საქმიანობაში და გამჭვირვალობის უფრო მაღალი დონე იქნას მიღწეული ამ კუთხით. და ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის, რომ ყველა ის მიღწევა, რომელიც ჩვენ გვაქვს და გვექნება, იქნება უპირველეს ყოვლისა ხელმისაწვდომი ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოძმეებისათვის. ჩვენთვის შერიგების პოლიტიკა აქვს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, დიდი მნიშვნელობა. მე მინდა კიდევ ერთხელ დადებითად მოიხსენიო ის ცრები, რომელიც ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით მოხდა ამ მიმართულებით. მე გუშინაც განვაცხადე ამის შესახებ, რომ არაერთი მნიშვნელოვანი ინიციატივის ავტორი იყო იგი ამ მიმართულებით. ჩვენ მე მაქვს შეგრძნება, რომ უფრო თამამი ნაბიჯები კიდევ უნდა გადავდგათ მომავალში, იმიტომ რომ დრო მუშაობს ჩვენს წინააღმდეგ. რაც უფრო მეტი დრო გავა და ჩვენ ვერ მივახსენთ პროგრესს ამ მიმართულებით, მით უფრო დავშორდებით ჩვენ ერთმანეთს. ამიტომ ჩვენ გმართებს, რომ კიდევ უფრო აქტიური თამამი ნაბიჯებით ვიაროთ ამ მიმართულებით, რათა ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოძმეები კიდევ უფრო მეტად ჩართოთ საქართველოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მზად ვარ შეკითხვებისთვის. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. თქვენ დღეს ამ დარბაზში ძალიან ბევრ პროვოკაციას გაუძელით ღირსეულად და იმედია ცოტა ხანს ჩვენს კოლეგებსაც მოუსმენთ ყურადღებით, მით უმეტეს რომ პროვოკაციები ახლა გამორიცხულია უკვე. პირველი იყო ბატონი გიორგი ვოლსკი, გთხოვთ, და შემდეგ ჩავიწერ ახლა, თუ მიგაჩნიათ რომ იმედ ამავის და ძალიან გთხოვთ. თუ გნებავთ, დაბრძანდით და შევაგროვოთ შეკითხვები, თუ გნებავთ. კი ბატონო, დავჟინოთ. კი ბატონო. ვისაც აქვს შეკითხვები, გთხოვთ ხელს თუ ჩაწერთ, იმიტომ რომ უნდა ჩავიწერო. ბატონი გიორგი პირველი. დიდი მადლობა. საკითხი შეკითხვები საკმაოდ ვრცელი იყო და საკმაოდ ისეთი საკამათო
Ciriciam trăiește, magram realul rom, am câte copa sunt istorii antidinate, sânam ar toți colegii mei, aramet, săzgădoiți, săcarțul săzgădoiți, istorii antidinate, li aduinem de tval curs, a când găvam dinare, picrop, beuri date vitea, am așteptat naidan, are să câte trebuie romuzet, săzgădoiți, sotă naclebi informații găci de avut, stabil. Colani, bro, bro, moklet da scharta chamo vakali po chuni, shakit khobe. Pirvel rikshi mindoda kamekhsene binar, amadoni me shekhodra bolo periodchi. Kansakutrebit saokupatsio khazis pira soplebshi. Zalyan rtuli tema, saertut socialuri dakhmarebis sakitkhebi. Zalyan bevri rtulis ro Ara mart zomierat, ce am văzut va, socialul dachmareba, ta beuri tulisrom, schwas ara mart zomierat a ac menicebul. Magram, tavari problem, nu? Orișekit va calibdeba, tlianobaș. Magram, tavari mai înțelat smindod, dameșua, șekit va rom, halhi, visat socialul dachmareba, tau sari debs. Tundat droebiti droebiti dasakmebas, vinaidan, ako sašišroeba, moiexneba socialul dahmareba. Mogli socialul dahmareba, sakartvelos tvis ragatsa, bevri khalkhistvis panacea gakhta, magram realurat, chemi azri ar ari, adgilze, bevri ambobs rom, garkveulat, adamianebis damokidrebuleba indenad gazarda, socialul dahmarebaze rom. Sorulit sara act, cazartun, tavișem usavale, ras gargul șiroma saciroeps, tamata biti resurse bis mobilizațias, test lianat x-a problemat. Am sagit în naca șirebit, prometi că anmar te va minda meci, albat im sa halsat, visat, vicirom este mai interesant. Adlob, patogia. Pacul colegul meu, Chavikit, im colegul Bisias, vinit gamot cu asurul, și aici cu zdasmis, tu imi arikne basia și zalem, tot heliați, tot da gamatept. Și am degi, patoni Dimitri Hundadze, patoni Nukri Kantaria, patoni Eliso Chapidze, patoni Gogi Kautaradze, patoni Gocenukidze, patoni Datolord Kipanidze, patoni Omar Nișnianidze, patoni Shota Habareli, patoni Ruslan Pohosinde, patoni Marina Chamitzera Bolos. Luca Kurdanidze şemdegi. Eha vtkhovot baton Dimitri Hundadzes. Didi madloba, mivesalmebi kolegebs. Mivesalmebi baton Georgis da tavidanve daudasureb gultsmel pativisemas mizdami. Ak socialur tematikaze iqo batoni Giavolskis mier dasmuli kitva. Siamonit mets pasukhevdi, magram es kitva chem misamartit araris. Me jandatsvis tematikaze mitumetes ar shevchedebi, rame tu vitsi tsarmatebebis da arsebuli. Probleme bici am cutrit, dar ce sa ministrul stan zalen activ la dumneavoastră, tu vreau să mă gândesc să am concretul kitwaze gadao, badon Gheorghe, am surs, ce am zis, da, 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 demografiul lui Saptuhebis concepția zei, citrom, cu care nașez număr, biroli problema, da, mi-da, este tematica gagasul, da, să am politici certi, zic, tati și matgeneli, da, berebis politici documenti, romoze, ca să vă comitetim mușaob, citrom, meris activului, da, berebis procesia, da, tu stori politica arșe mușaob, da, garcul, riske, bistina și șeili, ba, da, odget, este șemu tavaze, ba, cebi, da, e clar, ugorț, scetis majoritari deputati, rangși, da, usau, problemul s-a chitat, da, ca și rebit. Kitwasas, da, ce mu s-a zrebasat, kalakit gas, gargoli probleme, bistina, șes, opili, heli, suplebis, tamu, kit debulibis, gambo, istrop, saptis, cu eșcopi, zeglebis, iașia, iskulturul meu, cu dreo barat, concretul at, am zirzul kalak și arsebobs, am astan dacă am șirebit, s-a gândit actura de reșartul, rogorți culturist, s-a ministru, a se vedzecta, dați sa agento, UNESCO stan, gargoli, dacă și consultații, experte, bicim, opa, bătăni, le-am ușat de bacalachis,
generalului Gegma, magram me picroprov act cu nicartulul Baris, auzilebeli, rametu, mersmunet, garcovul, da, și elba seriozul probleme, bistinașe, ahmoște, taki, gulismeba, socialul, sakethits, da, sve politicul, cicero, picrop, amisatuis, gavum, opt, trostrov, gaver, cuetes, riskebi, auzil. De timp nișolovani, sakethi, romeli, mi ara, ert, helga, mișgrebia, am tribunidal, magram, ședegi, isevararis, isev. Khalak muzeum sara aqs muzeumi is eksponatebi 25000 eksponati aris sardapshi ukve titkmis 10 tselia proekti aris ukve mzad UNESCO-s tanxoba amasan dakavshirebit arsebobs tanxa titkos da msoblio bankis mier aris gamoqopili magram merzmunet davdivart mojadoebul tsreze da svadasva subyekturi mizezebis gamo da mepikrob tkveni chartuloba ak aris autsirebeli rametu Ce a tweetul ma, ce a tagat ma, David Swat, Girseba, ce a nicuernisa, ce a nicuertul lui Memco Dreba, Ganat Gurebisa Ganda, Mepicrop, ce a arceava ta, ce a stucat Othlian, Helius Plebași, Opnis Period, Srom, este problema armoa Garotara, dar Meuque, colegii Vidame Tahvebian, Albat, Miatet, Mica Suke, am trebuit unidan, am să achit Hristos Dasma. Didi Maldoba. Madlus, Batonul Dimitri. Batonul Nucri Cantaria. Şi am decât că au bătut niște lucruri ciapinze. Madlot, vă adunăgi Iorgi, mă găsesc al meu bit, kisurept. Albat, nisini da interesate bianda, minda aiskit xobi da gisvat, romelit spikropromat gauch debodat, pirueli esari viza liberalizatsia standa kavshirebuli. Sakit Hebi, Saris, Dagahtat. Martlat, ceni heli suplebi, ceni coerni sahiareba, maciori spiradat, ceni truli didia, rogurt, mașin de li sagariu sakmeta, ministrida. Homare mukreba mas, ceni rogur picrup, traime saptre, dat genil vadeb shiro șestruldes, da, homare ari raime riski smata rebeli, kneba mazeu prum, capiot. Gazet s-a zugat doi bas pasuhi, sertida, meore, mehat cuen, cuenze u amistin, ieșe hodra condat, un cire sobastan, rumlebic, nu, e smati problema, am samit li zgagete vusak meps, catastropat aricoven, memes misru e smati catastropa, apira di magram, nu, aricoven, rogurt, cuernis, catastropat. Tkven mat shestavazet sakmiani urtiertoba da amasats albat sazogadoeba zalyan quradghebit daagvirdeboda damgznobiaretats tkven ramdenat imedi gakvt imis rom aes khalkhi romelis bolshevikeps akhseneben romelis taviant misamartit unda tkvan tsesit rom atan sakmiani ragats garkveuli urtiertoba gamovada Es homarari, drois, da gargoa, da tu prometeara. Madlub, baton nukri, ka batoni Eliso Čapidze, shemdegi, batoni Gogi Kavtaradze. Moge salmebit, batonu premier-ministru, Pativ Cemulom, Tavrobis Cevrebo. Me pirval rikshi minda zalyan didi matloba gadaukhado baton Georgi Kuirikashvilis pirvalad mezleva tribunidan amis gaketebis sashualeba im 8 წლისათვის rats man gastia 2012-13 წლებში ტყიბული შახტების გადარჩენის საქმეში ასევე იმ საკითხთან დაკავშირებით რომ ბატონ კახიკალაძეს ასევე მინდა მადლობა გადაუხადოთ ფო ელექტროსადგური 150 მეგავატიანი ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ დაიწყება უახლოეს მომავალში და ეს იქნება ჩვენი ქალაქისათვის გადარჩენის შესაძლებლობა რა შეეხება შეკითხვას ის ბუნებრივია უკავშირდება იმ პრიორიტეტებსა და გამოწვევებს რომელზეც ჩვენმა მომავალმა პრემიერ-მინისტრმა დღეს აქ ისაუბრა, ეს გახლავთ ის გეგმები ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, განათლების თვალსაზრისით, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა განათლება არის ის მთავარი პრიორიტეტი, რომელმაც უნდა შეგვაძლებინოს ჩვენ სიღარიბის დამარცხება და გაერთიანება ჩვენს ქვეყანაში. ბატონო გიორგი, 2016 წლის ბიუჯეტი პარლამენტმა უკვე დაამტკიცა, თქვენა გარკვეულ ნოვაციებზეც ისაუბრეთ, რაც ამ ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული, როგორ აპირებთ თქვენ აი ამ იდეების განხორციელებას, ხომ არ არის გარკვეული ცვლილებები მომავალი წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული. Გმადლობთ.
Madlob Kavaknelisov, Batoni Gogi Kavtaradze. Pirveli rat sheigreba mitva. Batono zviat madlob 18 sashvareba. Me minda aset usnauri shekitva da usva Baton Georgis. Me khars ucherda, qvela ro daucher khars amashi echi ar bepareba, magra me mak shekitva. Saidana Baton Georgis amistana tavshekaebis unari. Imis shemdeg rat me sakutari toalet vnakhe ra khteboda am darvashi. Ეს არის აგვირახსნილი დემაგოგიური გამოსვლები და მე არ მაქვს უფლება თქვენ არ გითხრა და ჩემ მეგობრებს არ უთხრა რომ როგორ შეიძლება ხალხი როდესაც გავდივართ გარეთ ბატონო და ჩემო მეგობრებო გვეკითხებიან და ერთ ფრაზას ამბობენ რატომ აძლევთ ამდენი უფლებას მე არ ვიცი რა უნდა უპასუხო მე ამბობ რომ ეს არის დემოკრატია რომ არის სიტყვის თავისუფლება მაგრამ ეს მე ამაში გულწრფელი არა ვარ მე წერთებ იმ საზოგადოებას და ვამბობ ნათლად რომ ჩვენ უნდა მოიფიქროთ რაღაცა რომ ავლაგმოთ ესა და ბატონო გიორგი თქვენ დაგვეხმარებით ამაში იმიტომ რომ საკმაოდ თავშეკავებულად გრძნობდი დღეს დიდი მადლობა ბატონი გოჩაიმუკიძე შემდეგი ბატონი დათოლორთქიფანიძე მადლობთ ბატონო გიორგი მე ესეთი სახის შეკითხვა მაქვს როგორც ვიცი სივცითი მოწყობის და შენობლობის კოდექსში იგეგმება ცვლილებები გოჩაიმუკიძე სივცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსში იგეგმება ცვლილებები. ხომ არ შეიცავს რისკს, რომ ეს ბიზნესმა აღიქვას როგორც დამოკოლებელი ფაქტორი? მადლობთ. მადლობთ ბატონო გოჩა, ბატონი დათოლორთქიფანიძე, შემდეგი ბატონი ოვარნიშნიანიძე. მადლობთ, მოგესალმებით და მინდა წარმატებები გისურვოთ. მოვისმინეთ თქვენი ძალიან საინტერესო ბატონ გიორგი პროგრამა და ბუნებრივია განწყობა ჩვენი კოლეგებისა არის ისე რომ რა თქმა უნდა ჩვენ გავიზიარებთ და ხარს დაგიჭერთ. მე მაინტერესებს რამოდენიმე საკითხი, მაგრამ სანამ საკითხზე გადავალ, მინდა წინა შეხვედრიდან გამომდინარე, ძალიან ცუდი თემა არის ეს პატარა ბავშვის თემის სპეკულირება, რომელსაც ჩვენი ოპონენტები ეწევიან. Და მე თხოვნა მექნება რომ შეახსენოთ მათ ელემენტარულად, ეხლა ექსპერტების ზევნას უნდა დაანებონ თავი მაგათმა, როცა თვენახევრის განმავლობაში თავად იყვნენ ამ საქმის გამომძიებლების, ბრალდებების და ყველაფერ და თვითონ შეეძლოთ იმ პერიოდში გაეკეთებიათ ის რაც გასაკეთებელი იყო თავის დროზე, იმიტომ რომ ეხლა ამას დიდი ახსნა განმარტება არ უნდა თუ მაშინ მტკიცებულებები არ იქნებოდა დროულად მოპოვებული, დღეს ასე თქვათ მისი ასე თქვათ მოპოვება და ის ძალიან ჭირს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი არის და მინდა კიდევ ერთხელ ოჯახს მიუსამჯობრო. ახლა რაც შეეხება შეკითხვას, ბატონ გიორგი ხაზი გაუსვა რომ ტურიზმის განვითარება არის ძალზე მნიშვნელოვანი და მე მინდა გითხრათ რომ მართლა ტურიზმის განვითარება არის კონკრეტულად ჩემს რაიონში, ვანის რაიონში ძალზე პრიორიტეტული. და მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის სამინისტროს და კულტურის სამინისტროსთან შეიძლება იყოს ერთობლივი კითხვა. ვანის უნიკალური არქეოლოგიური მუზეუმი, გალაქტიონ ტაბიძის სახლ-მუზეუმი, რომელიც გაიცათ 125 წლის იუბილეარი გალაქტიონის დაბადებიდან სრულდება. მინდა ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია მოვისმინო. ჩვენ თანამშრომლობთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ის პროექტები, რომელიც არის წამოწყებული, ბუნებრივია, გაგრძელდება თუ არ გაგრძელდება. რაც შეეხება ბატონ დავით სერგეენკოს, ან მაქვს კითხვა, როდესაც წინამთავრობის ნდობის საკითხი იყო, ბატონმა დავითმა ვანის ცენტრალურ საავადმყოფოსთან დაკავშირებით გაქვს ამომწურავი პასუხი და მე მაინტერესებს საავადმყოფოს პრობლემა, რატომღაც ისევ არის წამოწეული და ვანის ცენტრალური საავადმყოფოს თემა მომავალ წელს იქნება თუ არა მოგვარებული, თუ დღეისთვის არ იქნებით ამ კითხვებთან დაკავშირებით, ზად შეგიძლიათ ბუნებრივია ხვალ გაგვცეთ ამაზე პასუხი. აქვე მინდა სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთი კითხვა დავსვა, მოგეხსენებათ, სოფლის მეურნეობა რაოდენ მნიშვნელოვანი არის ჩვენი რაიონების განვითარებისათვის, მოსახლეობის თითქმის 9%-ზე მეტი არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში და მე მაინტერესებს აბრეშუმის კულტურა ვანისა და ხონის რაიონში, არ გაგიკვირდეთ, დაახლოებით 500 ტონამდე აბრეშუმის პარკი მოიყვანებოდა წლების განმავლობაში და არის თუ არა სამინისტრო, ასე ვთქვათ, მზად იმისათვის, რომ გაგვცეთ ამასთან დაკავშირებით პასუხი, იგეგმება თუ არა
მეაბრეშუმეობის განვითარება და აღორძინება ჩვენს ქვეყანაში. Დიდი მადლობა. Madlob, bătoni, dar tu, bătoni Omar Nishnian, zice, şemdegi, bătoni Shota Khabareli. Didi madloba, mi-e salme bim, Tavro Baz, Tavro Bis, Tavro Bis, candidat, de stat, prim-ministru Bis, candidat. Zilpa se va mă mindea asetiera ime, tkua, ce mă visine, zalien s-a interesat prezentație bim, comitet epșim, da, aim s-a interesat prezentație, zat cum am dat, satandom, harda cerem mohoam. Sfatașorisa, ძალიან საინტერესო იყო, როდესაც გაცხადდა, რომ მომავალში, ჩვენ მომავალ წელს, გვექნება 5%-იანი ზრდა ეკონომიკაში. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი არის. Მე მინდა, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ხან ამ დარგის სპეციალისტები ბრძანდებით, რა იძლევა იმ საიმედო პროგნოზის საფუძველს. Da, amastan ertat, ჩვენ იმედი მაქვს, რომ რამოდენიმე წელში, ერთ-ორ წელიწადში არა, მაგრამ რამოდენიმე წელში ჩვენ ორ ნიშნად ცეფზე გავალთ. Da, Homar ეფუქრება რაიმე საფრთხე, აი ამ საიმედო პროგნოზს, რომელიც ჩვენ მომავალ წელს გვექნება. Ამასთან ერთად მინდა კიდევ ერთი აღნიშნო საბანკო სექტორთან დაკავშირებით, კრედიტული ჩემი დამოკიდებულება, რადგანაც მართლაც მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსახლეობის უდიდეს ნაწილს მართლაც დოლარებში აქვს აღებული სესხი და ეს ბევრი ექსპერტის ცნობით არა კონსტიტუციურია, მათ შორის მეც ვარ. Da bankeps arundat ერთი ნაბიჯისაც კი უკან დაიხიონ ამასთან დაკავშირებით. Გარდა ამისა, აწარმოებს საქართველოს კუთხით მე მიმაჩნია, რომ თვარცთები ერთი წლის წინ აი ამ კარგ წამოწყებას დაემატა ის 10%-იანი გარანტია, რომელიც ბანკები ითხოვენ ნაღდი ფულის სახით, რამაც მე ასე ვფიქრობ, გარკვეულად შეაფერხა ეს პროცესი. არაადეკვატურად მაღალ გარანტიებს ითხოვენ ბანკები და ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება თქვენი აზრი გვითხრათ. Დიდი მადლობა. Madlobt, bătno Omar, şemdegi bătoni Shota Khabareli. Didi madloba, bătonu Gheorghe. Minda ținastar kitkhrat sportisa da akhalgazdobis sruli mkhardaçera. Darzgunebuli var ro es qvale moxteba da qvela dauçers mkhars am namdilat kark shemadgenlobas. Rogorc mogexsenebat tsina khelisuflebis მხრიდან ძალიან დიდი დარტყმა მიიღო ქართულმა სპორტმა. Გაუქმდა მთელი რიგი სპორტის სკოლები, გაუქმდა სპორტის აკადემია, ამან მართლა დიდი ზიანი მიაყენა სპორტს. Თუ იყო მომეცადინეთ რაოდენობა 300-350,000, დღეს შეიძლება ითქვას, ეს ჩამოვიდა 35,000-ზე. ეს მართლა დიდი დარტყმა. Სპორტი არ გახლავთ მარტო დიდი მიღწევების, სპორტი არის ის, რომელიც განსაზღვრავს ძლიერ ჯარს, სპორტი არის ის, რომ განსაზღვრავს ძლიერ პოლიციას და ძალიან დიდი შეღავათია ჯანდაცვის კუთხითაც, იმიტომ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი განაპირობებს ჯანმრთელობას ქვეყანაში და აქედან გამომდინარე დიდი მხარდაჭერა სირდება. კომპენსაცია საჭირო იმ დანაკარგის, რაც ჩვენ მივიღეთ. Კიდევ მინდა დავამატო ის, რომ გასწვის და უამრავი სპორტული ობიექტები კაბალური ხელშეკრულებები იყო დადებული და ჩვენ ისე არის გაკეთებული ეს, რომ უკან დაბრუნებაც გვიჭირს. Მაგრამ ვფიქრობ, თუ კარგი მცდელობა იქნება სამინისტროს მხრიდან, შეიძლება რამდენიმე ობიექტი გადავარჩინოთ. აქედან გამომდინარე კიდე გავმეორდები და ვიტყვი, იმ დიდ დანაკარს ნამდვილად ჭირდება დიდი კომპენსაცია და ეს სპორტი ქვეყანაში უნდა იყოს პრიორიტეტული. Ასეთი მიმართულებები უკვე განხორციელდა. Ძალიან ბევრი ობიექტი, ახალი ობიექტი მიიღო საქართველომ, გარემო და რამდენიმე კიდე ობიექტი და ევროპულ სტანდარტებს შეეფერება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ალბათ შეიძლება რეგიონებში კიდევ ასეთივე კომპლექსების შექმნა. მე ვიცი ბატონო გიორგი, თქვენი დამოკიდებულება სპორტის მიმართ, მაგრამ მე მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს თუ რა იგეგმება მომავალში სპორტის განვითარებისათვის. დიდი მადლობა. Madlob, bătno Shota. Bătoni Ruslan Pagosiani, şemdegi kabatoni Manana Kobakhidze. Gamarjobit, bătno Gheorghe. Tsnobilia kartuli otsnebis khelisupleba axten saraerti mimartulebis subsidirebas, magalitat, ramdenat storet migachniat nebismieri shemusavlis mkone abonentebistvis elektroenergiis subsidireba. Madlobt.
მადლობთ ქალბატონი ბანანა კობახიძე, შემდეგი ბატონი ლუკა კურტანიძე და შემდეგი ბატონი გია ჟორჟოლიანი და ამით შეკითხვები ამ ეტაპისთვის ამოწურულია. მადლობთ, მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმები მინისტრობის კანდიდატებს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ხვალაც გვექნება შესაძლებლობა კითხვები დავსვათ. Უბრალოდ დღეს ვისარგებლებ შემთხვევით, რომ ვართ ერთი გუნდი, საუბრობ საკუთარი გუნდის წევრებთან და დავსვავ კითხვას იმ მიმართულებით, რაც ყველას ძალიან მაწუხებს. Ჩვენ უკვე მესამე წელია არაერთი რეფორმა დავიწყეთ და წარმატებით ვახორციელებთ, განსაკუთრებით ეს ეხება მართსაჯულების სისტემას, კანონმდებლობას, შესაბამისად სისხლის სამართლის სფეროს. Მაგრამ ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა, კერძოდ იუსტიციის საბჭოში განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო, რომ რეფორმა სჭირდება კიდევ ძალიან ფუნდამენტური ხელი შეეხება. Აუცილებელია სასამართლოს ადმინდობის აღდგენა და ეს პირველ რიგში გადის სწორედ მოსამართლეებზე, ახლად დანიშნულ მოსამართლეებზე და მათ მიმართ ნდობაზე. Რა თქმა უნდა, ერთი ზედმეტი სიტყვის გაცხადება შეიძლება აღიქვას ვინმე რაიმე სახის ზეწოლად, რაიმე ფორმის ჩარევად იუსტიციის საბჭოს საქმიანობაში, მაგრამ მე უბრალოდ კითხვა მექნებოდა, ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ბოლო წელი სწორედ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავასრულოთ ის რეფორმა, რაც ჩვენ დავიწყეთ და ნამდვილად კითხვის ნიშნები მოვსპოთ, თუ კი რამე შეიძლება იყოს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად სამართლიანად მიმდინარეობს პროცესები იმ ორგანოში, რომელიც სწორედ პასუხისმგებელია მართსაჯულების გამართულ ობიექტურ, მიუკერძოებელ და მაღალკვალიფიციურ საქმიანობაზე. Რა თქმა უნდა, ეს უფრო იუსტიციის მინისტრთან იქნებოდა კითხვა, მაგრამ თქვენი ხედვაც საინტერესოა. Ფიქრობ თუ არა, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია იმ რეფორმის სრულყოფილად დასრულება, რაც ჩვენ დავიწყეთ და მგონია, რომ სადღაც გავჩერდით და ბოლომდე არ მიგუყვანია ჩვენი, ასე ვთქვათ, საკეთებელი სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნის თუ სამართლიანობის დამკვიდრების თვალსაზრისით. მადლობთ. მადლობთ ქალბატონ ბანანა, ბატონ ლუკა კურტანიძე, შემდეგი ბატონი გია ჟორჟოლიანი და ბოლო შეკითხვა გთხოვა ბატონმა გელა გელაშვილმა და ამით დავასრულებთ. Dear საღამოშიდობის ბატონო გიორგი, პატიცემულო კოლეგებო, ქალბატონებო და ბატონებო. Მე ერთი რამ სამ ერთი კითხვა მაქვს ბატონო გიორგი, არ შეგაცხენთ კითხვებით, უბრალოდ მინდა შევახსენო, უსმენდით ყველა უმცირესობასთან შეხვედრის დროს და ბატონ გივით არგამაძეს მინდა შევახსენო 26 მაისს. Და მას შემდეგ გაკრიტიკება შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა ზონდერ ბრიგადების მობილიზებას და შინაგან საქმეთა სამინისტრო და პოლიცია როგორ იყო დაბინძურებული. Მე ამას პატივცემულ კოლეგას აუცილებლად შევახსენებ ხვალ და აუცილებლად ჩემს მოსაზრებასაც დავაფიქსირებ. ალბათ სინდისი ცოტა შორს არის მათგან. Რაც შეეხება ჩემს კითხვას და კითხვამდე ერთი წარმატება მინდა კიდევ ერთხელ მინდა მთლიანად მინისტრთა კაბინეტს მადლობა უთხრა იმ სიკეთეისთვის, რასაც ქვია ის, რომ მოწინააღმდეგე, მეგობრები რომ გაქებენ და მეგობრები რომ გაღიარებენ ეს ერთია, მაგრამ როდესაც მოწინააღმდეგე რბილად რო თვათ, ანუ ჩვენი მტერი რო გაღიარებს, რომ საგარეო პოლიტიკა არის წარმატებული, ეს უკვე აღიარება და თითოეულ თქვენი გუნდის წევრს, ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის დაწყებით, ყველას მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ხართ თანმიმდევრული, მოთმინებით და გამარჯვებაზე ორიენტებული. ახლა რა შეეხება კითხვას, ბატონო გიორგი, გაქვთ თუ არა უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კონკრეტული გეგმა, როდესაც რეგიონში, რომ რეგიონს არ გავცდეთ, რეგიონში რთული ეკონომიკური მდგომარეობა, იცით, რომ აზერბაიჯანულმა ეროვნულმა ვალუტამ ერთ დღეში ათეულობით პუნქტი დაიწია, გაუფასურდა, ასევე უკრაინა, რუსეთი და თურქეთი. გაქვთ თუ არა ამ გადმოსახედიდან კონკრეტული გეგმა უცხოური ინვესტიციისთვის, რომ რა შეთავაზება გვაქვს, რითი არის ჩვენი ქვეყანა მომხიბლელი და ამაზე მუშაობთ თუ არა ამ კონკრეტულ გეგმაზე. დიდი მადლობა. მოგესალმებით. ბოდიშს ვიხდი ჩემი გამოსვლა, ასე ვთქვათ, თლად კითხვა არ არის, მაგრამ გარკვეული სურვილებია და იმედი მაქვს, რომ აი დამოკიდებულებას გამოხატავთ ამის მიმართ. Სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ მივიღეთ ბიუჯეტი. ასე რომ დრამატულ ცვლილებებს ქვეყნის განვითარების 2000
16 წლის სამთავრობო საქმიანობაში ქვეყნის განვითარების მიმართულებით და სამთავრობო საქმიანობაში ჩვენ ძნელად შეიძლება მოველოდეთ. ჩვენ დღეს გავიგეთ, თუმცა ვერ მოახერხეთ ყველა კომიტეტზე მოსმენა, მაგრამ დღეს გავიგეთ ზოგიერთი ინოვაციის შესახებ. მე მინდა თქვა, რომ რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი წარმატებები უკვე მიღწეულია გამვლილი სამი წლის განმავლობაში, როდესაც პარლამენტი და მთავრობა, მთლიანად ჩვენი ხელისუფლება ახორციელებდა რეფორმებს. მე ვიტყოდი უპირველეს ყოვლისა დემოკრატიის მიმართულებით, თავისუფლების დამკვიდრების მიმართულებით, რეპრესიული მართვის მეთოდების აღკვეთის მიმართულებით, მთელი რიგი სფეროების ავტონომ სახელმწიფოსაგან ავტონომიურად ფუნქციონირების მიმართულებით. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მე მგონი ყველანი ვხედავთ, რომ ეს ეტაპი გარკვეულად დასასრულს უახლოვდება. ჩვენ მნიშვნელოვანი წარმატებები მოვიპოვეთ ამ მიმართულებებზე, მაგრამ ცხადია, რომ ეს არის მხოლოდ აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობები შემდგომი განვითარებისათვის. მე მხარს დაუჭერდი გარკვეულად ქალბატონი მანანას გამოსვლას, რაც აი ესეთ ფორმულირებას ჩამოვაყალიბებდი. ეს არის აუცილებელი პირობა, ავტონომიურობა, მაგრამ ასევე აუცილებელია, რომ სასამართლო იყოს სამართლიანი და იყოს ისეთი კრიტერიუმები, რომლებიც უზრუნველყოფენ ისეთი მოსამართლეების ყოფნას მოსამართლეებად, რომელთაც საზოგადოებრივი რეპუტაცია და ნდობა გააჩნიათ. ასევე აუცილებელია უმაღლესი განათლების ავტონომიურობა, საერთოდ განათლების სფეროს ავტონომიურობა, მაგრამ ამ მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული სახელმწიფო პოლიტიკის გატარება, რაზეც თქვენ ილაპარაკეთ და იმედი მაქვს, რომ ეს განხორციელდება. ასევე ეკონომიკის მიმართულებით, ის რომ ბიზნესს არ ვატეროებთ, არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში განვითარდებით, და ის ინოვაციები, რომლებიც აქ იყო წარმოდგენილი, ცხადია გარკვეულ იმედს იძლევა, რომ ჩვენ შევცვლით გარკვეულ მიმართულებებს. და მე მინდა ბოლოს თქვა, რომ ცხადია ამ საკითხებს, უბრალოდ კითხვებს კი არა, საკითხებს, რომელთა თაობაზეც მე ვილაპარაკე, ჭირდება გარკვეული დრო, ანალიზი ამ გავლილი პერიოდისა და მომავალი პერსპექტივის დანახვა. შემთხვევითი არ არის და ვფიქრობ, რომ მთავრობისა და პარლამენტის ერთობლივად ამოცანა იქნება სწორედ ასეთი პერსპექტივის დანახვა, შემუშავება იმ ხედვისა, რომელსაც უნდა დაეყრდნოს ქვეყანა მომავალი განვითარების პირობებში. ამიტომ მე მინდა ვთქვა, სრულრი მხარდაჭერა და ვთქვა, კმაყოფილება გამოთქვა იმის გამო, რაც აქ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ძალიან სერიოზული იქნება თანამშრომლობა და იმედი მაქვს, რომ კითხვები გვექნება როგორც ერთმანეთთან, ასევე დისკუსიის პირობებში წარმოიშობა, ოღონდ წარმოიშობა ეს ვთქვა პერმანენტული მუშაობის პირობებში, შინაარსობრივი მუშაობის პირობებში და არა მხოლოდ ასე ვთქვა მთავრობის პარლამენტის ხდომაზე მოსვლის პირობებში. დიდი მადლობა. ბატონო კოლეგებო, დაგვრჩა ჩაწერილი ორი გამომსვლელი, ბატონი გელაშვილი და ბატონი სოსოდანელია. ამით სია ამოწურულია. ბოლო ჯერ მინდა მოგმართოთ თხოვნით, თუ კი ვინმეს კიდევ აქვს სურვილი, გთხოვთ ეხლავე დამიდასტუროთ თქვენი ინტერესი თუ არა, და ეხლა ბატონი გელაშვილი, შემდეგი ბატონი სოსოდანელია და ამით შეკითხვებს დავასრულებთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმებით თქვენს გუნდს. ვიცი რომ ხვალ თქვენ იქნებით არჩეული და მინდა წარმატებები გისურვოთ. მე არ შემიძლია მადლობა არ გადაუხადო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს იმ დიდი შრომისათვის, რომელიც მან გასწია და ესე თუ ისე ეტაპობრივად მივყვებით და ფეხზე ვაყენებთ იმ დანგრეულ, დაქცეულ, გაუბედურებულ რაიონებსა და სოფლებს. მე არ ვაპირებდი საერთოდ გამოსვლას, ეხლა დამირეკეს სიღნაღის მოსახლეობა ლევან ბეჟაშვილის გამოსვლის გამო, და რადგან მოსახლეობა უყურებს, სწორედ იმიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ გამოსულიყავი. ბატონ ლევანს მინდა მივმართო, თუ არ გადაითხარა გზები, ვერ გაკეთდება წყლები. იმიტომ რომ თქვენსავით არ ვაპირებ ბატონო ლევან, რომ კანალიზაციის მილებით მივაწოდოთ მოსახლეობას წყალი, როგორც თქვენ აკეთებდით ერთ დღეს. ეს მოსახლეობა მინდა იცოდეს, რომ ევროსტანდარტების დონეზე კეთდება ეს წყალი, წნორის წყალზეა ლაპარაკი, და
რათქმა უნდა ცოტა დრო გაიწელება, მაგრამ გაკეთდება ხარისხიანად. რაც შეეხება გზებს, როცა გაკეთდება წყლები, ზუსტად ისეთი გზა გაკეთდება, როგორც ბოხორის გზა და კარგი იქნება, რომ ჩაბძანდეს ბატონი ლევან ბეჯაშვილი და ნახოს იქ როგორი გზაა და იცოდეს. არ ვაკეთებთ ისე, როგორც თვითონ აკეთებდნენ, იმიტომ რომ მათი გაკეთებული ჯერ არაფერი არ გაუკეთებიათ, ყველაფერი ინგრევა და ახლიდან ვაკეთებთ. უხერხული იქნება, რომ არ გავამახვილო ყურადღება და არაუხსნა ჩვენს მოსახლეობას. როცა 21 საუკუნეში არ არსებობდა სოფელი, სადაც გაზი იყო ბოლომდე მიყვანილი. სამი სოფელი, სადაც ცხოვრებაში არ ქონიათ გაზი, არც კომუნისტების დროს. იქ შეიყვანეს გაზი და მოსახლეობა გაზიფიცირებულია სრულიად და არ შემიძლია, რომ ენერგეტიკის სამინისტროს მადლობა არ გადაუხადო. არ შემიძლია ინფრასტრუქტურის სამინისტროს არ გადაუხადო მადლობა საოცარი პროექტებისთვის, რომელიც მიმდინარეობს. იუსტიციის სამინისტროს იუსტიციის სახლი გაუკეთეს და ეს 300-მდე პროექტია განხორციელებული, ამას ვამბობ შედარებით მსხვილი პროექტები. აღარ ვლაპარაკობ შედარებით პატარა პროექტებზე. Ну, агар ჩამოყვები იმ გაკეთებულ საქმეებზე, მე ერთი მინდა ვკითხო, რომელიც ძალიან პრობლემურია და რამოდენიმე სოფელს ეხება ეს პრობლემა, ალბათ ბატონი ნოდარი ინფრასტრუქტურის მინისტრი უფრო დაწვრილებით გაგვცემს ამაზე პასუხს. ბატონ ნოდარ, მაინტერესებს ბაკურციხე წნორის გზის მდგომარეობა, იმიტომ რომ ფაქტიურად სატრანზიტო გზა არის და გადის სოფლებზე, ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს იქ მოსახლეობას, ფაქტიურად სახლები ინგრევა და ეს ვერ მოაბეს თავი ამ პროექტს თვითონ კომუნისტების დროსაც კი. ეს არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა, რა თქმა უნდა. პრობლემები ბევრი გვაქვს და მე არ ვაწყნარებ მოსახლეობას, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ. უფრო დიდი ტემპებით მიდის მშენებლობა, უამრავი პროექტი ხორციელდება, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს არის და მე მინდა ბატონ კახის ვკითხო, დარჩა სულ ორი სოფელი. ბატონო კახი, ეს არის საზღვრისპირა სოფელი ერისიმედი და არის ხორნაბუჯი, სადაც გაზიფიცირების პრობლემა. მე კიდევ ვიმეორებ, რომ არ შემიძლია, რომ მადლობა არ გადაგიხადოთ, ფაქტიურად არც ერთ სოფელში არ ყოფილა გაზიფიცირება სრულად. აი ახლა ვამთავრებთ და ეს ორი სოფელი გჭირდება და რა მდგომარეობა გვექნება ამ სოფელთან დაკავშირებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ მინდა რომ წარმატებები გისურვოთ მთელ თქვენს გუნდს, ბატონო გიორგი. მადლობთ. მადლობთ, მანამ ბატონის სოსოს თხოვდი შეკითხვის დასმას. მე ჩემი შეკითხვა მქონდა ბოლოსთვის მოტოვებული და რადგანაც თემას ეხმიანება, ნებამიბოძეთ მეც დავსვამ, ვისარგებლებ ჩემი უფლებით. იგივე თემას ეხება, ძალიან ბევრი გაკეთდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში გაზიფიცირების თვალსაზრისით. მე მიხარია ჩემი კოლეგების, როცა ამბობენ, რომ თქვენთან პრაქტიკულად ყველაფერი დასრულებულია, მაგრამ ჩვენთან ძალიან ბევრი სოფელი ჯერჯერობით კიდევ გაზიფიცირების გარეშეა დარჩენილი. ის გეგმები, რომელიც სოკარს გააჩნდა, ცოტა ვადებში არის აცდენილი და ძალიან მინდა, რომ გთხოვოთ ამ ტრიბუნიდან ბატონო გიორგი და ბატონო კახი უპირველესად, რომ არ მოაკლოთ თქვენი ყურადღება და თქვენი ენერგია ამ საკითხების მოგვარებას, რომ 2016 წლის ბოლომდე რაც შეიძლება მაქსიმალურად იყოს პრობლემები გაზიფიცირებასთან დაკავშირებით, რაც იყო კიდეც დაგეგმილი, მოგვარებული. ძალიან დიდი მადლობა ბატონის სოსო დანელია და ამით შეკითხვები ამოწურულია. დიდი მადლობა ბატონო ზვიად. მე სულ რაღაც ერთი თვეა, რაც პარლამენტში ვიმყოფები და ეს არ არის მარტო ჩემი დამსახურება. მარტვილში ჩემი არჩევა მოხდა თქვენი აქ წარმოდგენილი მთავრობის წევრების დამსახურებითაც, როდესაც 27 ოქტომბერს ჩამოგზავნდი თითქმის მთელი შემადგენლობით ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით და ანგარიში ჩააბარეთ მარტვილელებს. მე მოახერხე ის, რომ იმ ორი თვის განმავლობაში მარტვილელებისთვის მიმეტანა ის პოზიტივი, რაც საქართველოში ხდება და რაც ჩვენმა მთავრობამ გააკეთა. მე გთხოვთ, რომ მხარდაჭერა ასევე გაგრძელდეს, რადგანაც ის პროცენტი 72 და 54 მეასადი ჩემი ამომრჩევლების, ასე ვთქვათ, იმედები რო გამართლდეს და მე დარწმუნებული ვარ ბატონო გიორგი, რომ თქვენი გუნდის ასეთნაირად გააგრძელებს იმ საქმიანობას, რასაც
țin am tăuru băgetev da. Pe minda, erți sătchovari, piradat gamu xato, da martulele bisătchovari ik nebaies. Ce ani unicaluri curorti lebarde, romelit restul cu nișnelobisigo, cei leba gadavacțiu, certi șorsom nișnelobis curortat. Am istuit sătcheroa, tu ani mcardacera. Da, iz deputate biromle bizozda xutislis ganolo bashi tavi antipule bitapire vde namiz gaketebas. Şe uzlebeliiko, magram me davartsune mosakhleobarom tavrobis khardacherit es gaketebada. Iz probleme biromelis martvilelebs ak, me şe uzleb tken namde movitano da me imedivak tkeni khardacheris. Da aseve erti kitva minda dagisvat, rats sheekheba Anakli Sports. Didi Bolom Mihcev Biromelic, aseptuat Abreșumic Gzas, mis proiect Ceheba, dacă elam Ramdeni Medristin, Vihiletro, Pirveli Matarebeli, Șemovida, Tvilișic, Cinetidan, Horumic, Atarda Sert, Șoriso, da, amidom, Zalian Didim, Nișneloba, Ekneba, Ajam Portis, aseptuat Șeneblobas. Ai tkventu, Ajam Tribunidan, Vosahleobas, Gage Binet, Ajam Portis, Șeneblobis, Vadeps. Da, rad, unde mai rog băieți, vă mulțumesc. Îți dăm adlova. Adlova, pentru că am îmi dăm imartoare, că bătun Georgi Curicașu este tuare, că bizațrom, opasuchos, dar grobul șeki trebuie, spășin că trăut tribuna asta că am obzândet, dar să le-am trăut codam gavitul și nu trăut tertmet și năcevarze, vîți trebuie biuros cu domas. Trăut bătun Georgi Curicașu. Din mădloba s-a mogat să ne ştiți că trebuie stuiș. Minda Davidsko Patoni Giavolskis ştiți cui dan. Socialul Dachmare bis ştiți Aramart Zomierat și şemtrovaşi aseve. Iis problema rodesat socialul Dachmare bis beneficiari tăușari deps tăsacmebas tăsă şemdek. Minda dagida sturot, rom socialul dahmarebis metodologia martsa zalian mishnolovan dakhvetsas saciroebs, amaze aktivurat mushaobs baton David Sergeenko da misi uçqeba, mteli rigi tsvlilebebi ukve gatarda, tuntsa autsilebelia sistema gaxtes sruliat gamjirvale da gasagebi mosakhleobistvis da aseve is iqos motivatori დასაქმების და უკეთესი სოციალური მდგომარეობის მისაღწევად. Მთავრობა ძალიან ინტენსიურად მუშაობს ამ საკითხზე, მათ შორის ჩართული არიან საერთაშორისო პარტნიორები, როგორიც არის მსოფლიო ბანკი, UNICEF-ი და დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ცვლილებების შედეგად, რომლებსაც განახორციელებს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, მიღწეული იქნება უფრო სამართლიანი სოციალური დახმარების სისტემა, უფრო გამჭვირვალე და ასევე ის არ იქცევა დემოტივატორად იმისათვის, რომ ადამიანებმა იშოვონ სამსახური. Ამ საკითხზე მსჯელობას მეც არაერთხელ შევსწრები ვარ და მინდა დაგიდასტუროთ ნამდვილად, რომ ეს ხარვეზები გამოსასწორებელია და აუცილებლად გამოსწორდება. Რაც შეეხება ბატონ დიმიტრი ხუნდაძის კითხვას, რა თქმა უნდა, მისი შემოთავაზება იყო ბატონ დიმიტრის, რომ შევხვდეთ უახლოეს მომავალში, მე მზადვარ, რომ დავგეგმოთ შეხვედრა. დემოგრაფიული უსაფრთხოების კონცეფციასთან დაკავშირებით მე მზადვარ, რომ მოვისმინო თქვენი წინაადებები. დაბერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, სერიოზული პრობლემა ჩვენი ქვეყნის, მათ შორის როგორც სოციალური, ასევე ეკონომიკური პრობლემა. Ეს არის არა მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემა, არამედ მრავალი ქვეყნის და ჩვენ ნამდვილად გვჭირდება მიზანმიმართული სტრატეგიის არა მარტო შექმნა, არამედ განხორციელება ამ მიმართულებით. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, როგორც ცხეთის მაჟორიტარის, გენგეგმა მუშავდება უფრო სწორად საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით,
UNESCO-ს ექსპერტები არიან ჩართული, გამოაგზავნეს მათ საკუთარი რეკომენდაციები ამ მიმართულებით. Და უახლოეს მომავალში იგეგმება შეხვედრა, რათა განხილული იქნას ეს საკითხები. მე მესმის თქვენი ხელვა იმ რისკებთან დაკავშირებით, სოციალურ-ეკონომიკურ რისკებთან დაკავშირებით, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს, და მზადოა, რომ პირადად ამ შეხვედრაზე, რომელსაც თქვენთან ერთად დავგეგმავთ, განვიხილოთ ეს საკითხი. Რაც შეეხება მუზეუმს, პროექტი რამდენადაც მე ვიცი, კულტურის სამინისტროდან საბოლოოდ არის შეთანხმებული მსოფლიო ბანკთან და მომავალი წლის გეგმაში ზის სამუშაოების დაწყება. Თუ ამ მიმართულებით რაიმე შეფერხებას პროგნოზირებთ, მე მზადოა, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ, რათა ასეთი შეფერხებები იქნას აცილებული თავიდან. Რაც შეეხება ბატონ ნუკრი ქანთარიას შეხვედრას, ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით და ხომ არ ემუქრება რაიმე საფრთხე, მე ფიქრობ, დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ წარმატებით გავივლით იმ რამოდენიმე თვეს, რომელიც პრინციპში ტექნიკურად არის საჭირო იმისათვის, რომ გავიაროთ ის პროცედურები, ოფიციალური ბიუროკრატიული პროცედურები, რაც საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისთვის არის საჭირო. რისკები თეორიული, რა თქმა უნდა, არსებობს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად მობილიზებული მთელი გუნდით, როგორც სამთავრობო, ასევე საპარლამენტო ჩვენი წარმომადგენლების კუთხით, რომ შევძლოთ ძალიან ფართო საკომუნიკაციო ფრონტის გაშლა იმისათვის, რომ ევროპის დედაქალაქებში, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც შესაძლოა, რომ ჯერ კიდევ არსებობდეს გარკვეული სკეპტიკური მოსაზრებები ამ მიმართულებით, თუმცა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით დღესდღეობით საკმაოდ დადებითი სიტუაცია გვაქვს, ყველანაირი რისკი რო იქნას თავიდან აცილებული. მათ შორის, რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული თვითონ ქვეყნის შიგნიდან გარკვეული უარყოფითი ინფორმაციის მიწოდების რისკები. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად მობილიზებული, რომ კონტრსტრატეგიები დავგეგმოთ ამ მიმართულებით. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამ ამოცანას წარმატებით გავართმევთ თავს. რაც შეეხება თანამშრომლობის შეთავაზებას, არის თუ არა ეს დროის კარგვა? მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის დროის კარგვა, მიუხედავად იმ დესტრუქციისა, რომელიც თქვენთან ერთად ჩვენ ვიხილეთ. ნამდვილად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ მოვალენი ვართ, როგორც ხელისუფლების ამ შემთხვევაში მართველი ძალის წარმომადგენლები, ნებისმიერ შემთხვევაში რა სახის პასუხსაც არ უნდა ველოდეთ, ჩვენ ასეთი წინადადებები მუდმივად უნდა გავაჟღეროთ და ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მხოლოდ პოლიტიკური ჟესტი. მაქვს თუ არა ამის იმედი, მე თავშევიკავებ ამ პასუხისაგან, იმიტომ რომ გონია, რომ ჩვენი შეთავაზების მერე ჩემი მხრიდან ამ მიმართულებით სკეპტიციზმის გაჟღერება არ იქნებოდა მცდად კარგი. თუმცა მოსაზრებებში ხშირად ვემთხოვით ჩვენ, რა თქმა უნდა, მე ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ და მე გადავალ შემდეგ იყო ასე საუბარი ბატონ გივი თარგამაძის მიერ გამოთქმული მწვალებში პრეტენზიების კუთხით, მე მგონია, რომ ის უყურებდა, კარგად გაიგონა ჩემ პასუხიც, რომ ნამდვილად ეს არის იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი და ჩვენ კარგად გვახსოვს კადრები, თავგატეხილი ადამიანების პოლიციასთან მისული, ასევე მაღაზიის თავზე შეგდებული გვამების, მოწამლული ადამიანების, მათ შორის კიდევ ერთხელ ვამბობ, ის კადრები, რაც ჩვენ ყველამ ვიხილეთ სამწუხაროდ ციხის წამებების და ასე შემდეგ, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ ჩამბარდეს ისტორიას და აღარ, ასე ვთქვათ, აღარ კონდეს ეს მართლაც საშინელი კადრების გამეორება, აღარ იხილოს ეს დეჟავუ მუდმივად ჩვენმა მოსახლეობამ. ჩვენ სამწუხაროდ ვერ მივახციეთ იმას, რომ ჩვენმა ოპონენტებმა თუნდაც ერთხელ მაინც გულწრფელად სერიოზულად აღიარონ ის უდიდესი დანაშაულები და შეცდომები, რომლებიც მათ დაუშვეს, და სამწუხაროდ გვაქვს კიდევ მათი მხრიდან აი ესეთი კრიტიკა, რომელიც ხშირ შემთხვევაში საფუძველს არის მოკლებული. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ მოვალეები ვართ, ჩვენ არ ვართ დღეს ოპოზიცია, ჩვენ ვართ
თავრობა, ჩვენ მოვალეები ვართ, რომ მაქსიმალურად ვეძებოთ ის მეასედი პროცენტიც კი, რომელიც შესაძლებელია იყოს რაიმე სახის თანამშრომლობის და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი შეთავაზებების შედეგად თუნდაც ის ატმოსფერო, რომელიც არის ქვეყანაში, რამენაირად შეიცვლება, იმიტომ რომ ამ ატმოსფეროში, რომელიც ჩვენ გვაქვს, სამწუხაროდ შეუძლებელია რაიმე სახის განვითარებაზე საუბარი. ძალიან რთულია ვილაპარაკოთ ეკონომიკურ განვითარებაზე იმ აურაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ძალიან რთულია ვისაუბროთ რაიმე სახის გრძელვადიან დაგეგმვაზე იმ განწყობის პირობებში, რომელიც ჩვენ მოსახლეობას გააჩნია და ჩვენი მხრიდან მაინც უნდა შევეცადოთ, რომ პოლიტიკური პოლარიზაცია და ის ძალიან ძიმე ატმოსფერო, რომელიც არის დღეს საზოგადოებაში და ვერავინ ვერ უარყოფს, რომ ასეთი ატმოსფერო არის, რამენაირად განმუხტოთ. ჩვენი პოზიტივით, ჩვენს მიერ გაკეთებული კარგი საქმეებით, ჩვენს მიერ უფრო აქტიური მუშაობით, მათ შორის საზოგადოებასთან, მედიასთან, რათა ჩვენ ვიყოთ დღის ეს რიგის მკარნახებელი, ჩვენ ვიყოთ პოზიტივის მკარნახებელი მუდმივად, რათა მაქსიმალურად მეტად გავიტანოთ ის გაკეთებული საქმეები, რომელიც ამ სამი წლის განმავლობაში გაკეთდა და ნამდვილად ვერავინ ვერ უარყოფს ამას. სამწუხაროდ საზოგადოებამ ძალიან ხშირ შემთხვევაში არ იცის ამ საქმეების შესახებ და ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ ემისრები, ჩვენ ვიყოთ ამ პოზიტივის გამტანი და მინიმალური აქცენტი გავაკეთოთ ნეგატივზე. ეს არის ჩემი ძალიან დიდი სურვილი. რაც შეეხება ბატონ გოგი ქავთარაძის შეკითხვა, იყო იგივე, როგორ შევიკავე თავი, ნუ რა ვიცი, ერთი-ორი შემთხვევა იყო, როცა ვეღარ შევიკავე თავი, არ ვიცი ეს კარგი იყო თუ ცუდი, მაგრამ მაინც გონია, რომ მაქსიმალურად თავშეკავებულობა ჯობს იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქვეყანაში რაღაცნაირად დავაწყნაროთ საზოგადოება, სიტუაცია და კონცენტრირება გავაკეთოთ დადებითზე, გასაკეთებელ და გაკეთებულ საქმეებზე. გოჩა ენოქიძის შეკითხვა იყო სივრცითი მოწყობის კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით, ხომ არ იქნება შემაფერხებელი ბიზნესისათვის. მე რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, მაშინაც როდესაც ვიყავი მინისტრი, არაერთი შეხვედრა ჩატარდა ბატონი მიხეილ ჯანელიძის მხრიდან, რომელიც იმ დროს კურირებდა მშენებლობისა და სივრცით დაგეგმარების დეპარტამენტს და შემდგომ უკვე ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილის მხრიდან რამოდენიმე შეხვედრა კიდევ ჩატარდა ბიზნესის წარმომადგენლებთან, სადაც გამოითქვა გარკვეული პრეტენზიები და რამდენადაც მე ვიცი შესაბამისი კორექტირებებიც იმ კანონპროექტში ჩასწორდა უკვე და გაკეთდა. რანაირადაც არ უნდა გავასწოროთ ჩვენ ეს კოდექსი და პროექტი, კანონპროექტი შესაძლოა დარჩეს გარკვეული პრეტენზიები, ჩვენ არ შეიძლება რაიმე სახის წესრიგი არ შევიტანოთ ამ სფეროში. იმ უკიდურესი ულტრალიბერალური დელიბერალიზაციის შედეგად, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განხორციელდა ამ სფეროში, ჩვენ მივიღეთ ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის შეიძლება ხელსაყრელი გარემო, მაგრამ მეორე მხრივ აბსოლუტური ქაოსი ამ სფეროში. ქაოსი როგორც ხარისხის კონტროლის კუთხით, ასევე პირდაპირ ადამიანების, მოქალაქეების უფლებების დარღვევის კუთხით, ქვეყნის იერსახის დამახინჯების კუთხით და ასე შემდეგ აღარ ჩამოთვლი. ამიტომ რა თქმა უნდა, ნებისმიერ რეგულაციას, ნებისმიერ წესრიგს ამ სფეროში შესაძლოა მოყვეს გარკვეული უკმაყოფილებები ბიზნეს სექტორის მხრიდან, თუმცა ჩვენ მოვალენი ვართ, რომ ის მინიმალური წესრიგი, რომელიც აუცილებელია ამ სფეროში შევიტანოთ ის კორექტივები და ეს პროცესი არის დაწყებული. ეს იქნება პირველი ნაბიჯი მშენებლობის და სივრცით დაგეგმარების პროექტის, უკაცრავად კოდექსის მიღება პარლამენტის მიერ. უახლოეს პერიოდში ჩვენ მთავრობაზე გავიტანთ ამ კოდექსს და შემოვალთ ინიციატივით, ხოლო შემდგომ ეტაპზე უკვე ევროკოდების დაგეგმვა, ვინაიდან სამწუხაროდ დღეს ჩვენი სამშენებლო სექტორი იმყოფება აბსოლუტურ გაუგებრობაში. ერთის მხრივ მოქმედებს ეგრეთ წოდებული საბჭოთა სნიპები, ხოლო მეორეს მხრივ არის აბსოლუტური თავისუფლება კოდების არჩევის კუთხით და ამ კოდების შესახებ ინფორმაცია შეიძლება თითზე ჩამოსათვლელ რამოდენიმე პროფესიონალს გააჩნდეს. ამიტომ ფიქრობ, რომ ვერავინ ვერ გაგვიწევს ამ კუთხით ოპონირებას, რომ წესრიგი ამ მიმართულებით საჭიროა და ის კოდექსი, რაც არის შემუშავებული, იმ მინიმალური რეგულაციების დაწესებას ემსახურება, რომელიც
გარკვეულ წესრიგს შეიტანს ამ სფეროში და ეს რომ აუცილებელია, მე მგონია რომ ყველანი დამეთანხმებით. რა შეეხება ბატონი დავით ლორთქიფანიძის შეკითხვას, უფრო სწორად ეს იყო ბარბარე რაფალიანცის მკვლელობაზე კიდევ ერთხელ კომენტარი, ეს არის სამაზრზენი მკვლელობა და მართლაც მე დაგეთანხმებით, მე უბრალოდ ეს ფაქტორი ნამდვილად არ მახსოვდა იმ მომენტში, რომ თითქმის თვენახევარი წინა ხელისუფლების პირობებში, უფრო სწორად 2012 წლამდე არსებული ხელისუფლების პირობებში მიმდინარეობდა ცხელკვალზე გამოძიება, როდესაც ყველაზე მეტი შანსი იყო ამ მკვლელობის გახსნის, თუმცა მართლაც და ძალიან ცუდია, რომ დღემდე ასეთი ამაზრზენი და შემზარავი მკვლელობა არ არის გახსნილი. მე არ მინდა კიდევ წავიდე რაღაც პოლიტიკურ განცხადებებში ამ მიმართულებით, მაგრამ ცუდია, რა თქმა უნდა, მე დიდი სურვილი მაქვს, რომ ნათელი მოეფინოს ამ მართლაც და შემზარავ მკვლელობას. ტურიზმის კუთხით ვანში და ვანის მუზეუმის კუთხით რამდენადაც მე ვიცი, ტაბიძის სახლ-მუზეუმი მომავალი წლის გეგმაში არის ჩასმული. რაც შეეხება ვანის მუზეუმს, არ მაქვს ეს ინფორმაცია. მე შევეცდები, რომ უფრო დავაზუსტო ეს ინფორმაცია, ასევე თქვენთან ერთად მზადვარ, რომ განვიხილო არსებული ასიგნებების ფარგლებში რისი გაკეთება შეიძლება. აქ ბევრი კომენტარი გაკეთდა იმ კუთხით, რომ ბიუჯეტი არის მიღებული, რა თქმა უნდა, ეს შეზღუდვები ჩვენთვის არსებობს. ჩვენ არსებულ ფარგლებში უნდა ვიმოქმედოთ და მაქსიმუმი გავაკეთოთ. თუ იქნება საშუალება, ვეცდებით, რომ მაქსიმალური გავაკეთოთ ამ მიმართულებით. რაც შეეხება აბრეშუმის კულტურის აღორძინებას, სოფლის მეურნეობის სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით მიმდინარეობს საექსპორტო კვლევა ამ მიმართულებით. რა გეოგრაფიულ ლოკაციასაც მიუთითებენ ექსპერტები ყველაზე ხელსაყრელად ამ კულტურის ასაღორძინებლად, იქ დაიწყება საპილოტო პროექტები. ის რომ ეს პროექტი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პროექტს აქვს ძალიან კარგი ეფექტები დასაქმების კუთხით, მე ამას გიდასტურებთ და დიდი სურვილი მაქვს, რომ მაქსიმალურად აქტიურად ხელი შეუწყოთ ამ კულტურის აღორძინებას. რაც შეეხება ბატონი ომარ ნიშნიანიძის შეკითხვას, შეიძლება ზუსტად ვერ გავიგე, უბრალოდ კიდევ ერთხელ განმარტავ, პროგრამა აწარმოეს საქართველოში პირობებს, ამ პროგრამის პირობებს. ეს პროგრამა ითვალისწინებს კერძო სექტორის დახმარებას რამდენიმე მიმართულებით. ერთი, ეს გახლავთ, და ბანკის მიერ დამტკიცებული დაფინანსების პროექტის კუთხით, სადაც მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი შეიძლება იყოს 13%, ამ 13-დან 10%-ის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან, ანუ კომპანიას რჩება 1-დან 3% წლიური გადასახდელი. ანუ ეს არ არის მთლიანი პროცენტის 10%, ეს არის 13%-დან 10%, ანუ დაახლოებით 70%-ის საპროცენტო გადასახდელის ტვირთისა იღებს სახელმწიფო თავის თავზე და კომპანიას რჩება მხოლოდ 1-დან 3% გააჩნია ბანკი რა პროცენტით დაამტკიცებს სესხს. ეს არის ძალიან დიდი შეღავათი კომპანიებისთვის. ამას გარდა სახელმწიფო იღებს თავის თავზე ვალდებულებას დამტკიცებული პროექტების ფარგლებში ბანკის მიერ მოთხოვნილი უზრუნველყოფის 50% დაფაროს. ანუ გასცეს სუვერენული გარანტია, რათა არ გადახდის შემთხვევაში სახელმწიფომ უზრუნველყოფის, მოთხოვნილი უზრუნველყოფის 50, ანუ ფინანსური რისკის 50% აიღოს თავის თავზე. ეს არის უდიდესი შეღავათი, ვინაიდან პროექტების უდიდესი რაოდენობა ვერ ხორციელდება არასაკმარისი უზრუნველყოფის გამო. ამიტომ ჩვენ სახელმწიფო ვიღებთ ჩვენს თავზე 50% ფინანსური რისკების და წარსადგენი უზრუნველყოფის 50% ფარავს სახელმწიფო. ანუ კიდევ ერთხელ კარგად რომ განმარტო, იმ შემთხვევაში თუ დავუშვათ, ბანკი ითხოვს 100,000 ლარის ღირებულების უზრუნველყოფას, კომპანიას შეუძლია რომ მიიტანოს ბანკში მხოლოდ 50,000 ლარის ღირებულების უზრუნველყოფა და 50,000 ლარის გარანტიას სახელმწიფო გასცემს სუვერენული გარანტიის სახით. მესამე შეღავათი, ეს არის განსახორციელებელი პროექტისთვის საჭირო უძრავი ქონების სახელმწიფოს მხრიდან 1 ლარად გადაცემა კომპანიებისთვის, ანუ თუ ეს არის საწარმო, რომელსაც ჭირდება არასასოფლო სამეურნეო მიწა, ან ფართი საწარმოს ასაშენებლად,
სახელმწიფო საქმეში ჩამონათვალი მთელი ქონებების, ამ ქონებებიდან ნებისმიერი არჩევის შემთხვევაში კომპანიას გადაეცემა ეს ქონება ერთ ლარად, იმ შემთხვევაში თუ თბილისის ფარგლებში კომპანია საბაზრო ფასის 6-მაგოგი ოდენობის გარანტიას წარმოადგენს, რომ ის აუცილებლად გახსნის საწარმოს, ხოლო თბილისის ფარგლებს გარეთ საბაზრო ღირებულების 4-მაგი ოდენობის გარანტიის წარმოადგენის შემთხვევაში და დამერწმუნეთ, რომ ასეთი ქონებების საბაზრო ღირებულება არის მიზერული და ასეთი გარანტიის წარმოადგენა ძალიან იოლია კომპანიებისთვის. ჩვენ გვაქვს ამისი უკვე 100-ზე მეტი შემთხვევა. მეოთხე ტიპის დახმარება, რასაც სახელმწიფო გასცემს, ეს არის სპეციალური დაფინანსება უცხოელი ექსპერტების ჩამოსაყვანად, რათა მათ ახალი ტექნოლოგიების დანერგვის, ახალი წარმოების პროცესების გაშვების პროცესში გაუწიონ დახმარება ტექნოლოგიის ნოუ-ჰაუს მიმართულებით და ამ დაფინანსებასაც საწარმოთა განვითარების, მეწარმეობის განვითარების სააგენტო აფინანსებს და გასცემს დამწყები თუ ახალი კომპანიების მიმართულებით. რაც შეეხება ბატონი შოთა ხაბარელის კითხვას, რომ ჩვენ გვაქვს თუ არა სპორტული ობიექტების გასხვისების მიმართულებით მიდგომები, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ და აბსოლუტურად ვაცნობიერებთ სპორტის მნიშვნელობას მრავალი კუთხით. მე არ ჩამოვთვლი ყველა იმ სარგებელს, რასაც სახელმწიფო ნამდვილად საზოგადოება, არამხოლოდ სახელმწიფო ღებულობს ყველა ამ კუთხით. მე ძალიან ძლიერი მხარდამჭერი ვარ მასიური სპორტის განვითარების და ფიზიკური კულტურის განვითარების მთლიანად ქვეყანაში. ჩვენ ბატონ ტარიელთან ამ თემაზე არაერთხელ ქონია საუბარი და მომხრე ვარ იმ პროგრამების და სტრატეგიის, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს, და კიდევ უფრო მეტი და უფრო აგრესიული მიდგომების მომხრე ვარ ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საბიუჯეტო შეზღუდვები და ამ შეზღუდვების პირობებში მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვნად წამოვწიოთ. რაც შეეხება ბატონი რუსლან ოღოსიანის შეკითხვას, სუბსიდირება ელექტროენერგიის მაღალშემოსავლიანი მოქალაქეებისათვის არ მიმაჩნია კარგად და მიმაჩნია, რომ ამ მიმართულებით ცვლილებები არამხოლოდ კარგი იქნებოდა, არამედ აუცილებელიც არის. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ რაც უფრო საჭიროებაზე დაფუძნებულ დახმარების სისტემაზე გადავალთ, მით უფრო სამართლიანი იქნება ჩვენი სოციალური დახმარების და სოციალური უზრუნველყოფის სისტემა. და მე ვიცი, რომ როგორც ბატონ დავით სერგეენკოს, ასევე მერიასაც, რომელიც ძირითად ამ ტიპის დახმარებებს გასცემს, იგივე სურვილები გააჩნია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სურვილები რეალობად იქცევა. რაც შეეხება ქალბატონი მანანა კობახიძის კითხვას იუსტიციის საბჭოს რეფორმასთან დაკავშირებით, არ ვიცი, შეიძლება მე არ მაქვს ზუსტი კომპეტენციები ამ მიმართულებით. მე ვიცი, რომ საზოგადოებაში არსებობს დიდი აზრთა სხვადასხვაობა ამ მიმართულებით. ნებისმიერ რეფორმას, რა თქმა უნდა, გააჩნია ხარვეზები. მე მზად ვარ, რომ თქვენთან ერთად ვიმუშაოთ, თუ ასეთი ხარვეზები არსებობს და თქვენ თუ გაქვთ კონკრეტული გეგმები ამ ხარვეზების აღმოსაფრველად, ჩვენ შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს კონკრეტული ადამიანების დანიშნა ან არ დანიშნა. ჩვენი საერთო მიზანი, რა თქმა უნდა იყოს, და მე სოლიდარული ვარ ამაში თქვენთან, რომ საზოგადოებაში გავაჩინოთ და გავაძლიეროთ სამართლიანობის გრძნობა და ნდობა სასამართლო ხელისუფლების მიმართ. და ჩემი მხრიდან მაქსიმალურად ვეცდები, რომ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადავდგათ. ბატონი ლუკა კურტანიძის შეკითხვა იყო და მე მგონი გავეცი ამაზე პასუხი. სამწუხაროა ძალიან და ნამდვილად გასაკვირიც კი არის, რომ აბსოლუტური არარსებობის შემთხვევაში, თვითკრიტიკის არარსებობის შემთხვევაში ასეთი ტიპის ბრალდებები ისმის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა უპასუხოთ მეტი დადებითი საქმე და რა თქმა უნდა პასუხი უნდა გაეცეს ყველა იმ ბრალდებას, რასაც ჩვენს მიმართ აყენებენ, თუნდაც ეს იყოს დაყენებული იმ ადამიანების მხრიდან, რომლებსაც მართლაც და არ გააჩნიათ მორალური უფლება ამ ტიპის ბრალდებების დაყენების. რაც შეეხება უცხოური ინვესტიციების მოზიდვის გეგმას, დიახ, ჩვენ გაგვაჩნია კონკრეტული გეგმები, თუ როგორ მოვიზიდოთ უფრო მეტი ინვესტიციები
სხვადასხვა სფეროში, მარტო ენერგეტიკის სფეროში შემიძლია დავასახელო და იმ პროექტების პორტფელი, რომელიც დღეს ხორციელდება და მომავალი პროექტების პორტფელი მარტო ეს არის 7 მილიარდი დოლარის პორტფელი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურად დავაჩქაროთ ამ პროექტების განხორციელება. ბატონი კახი კალაძე სამინისტროს გუნდთან ერთად ძალიან ბევრს მუშაობს ამ მიმართულებით და ჩემი მხრიდან იქნება მაქსიმალური მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ გარემოს დაცვითი ასპექტები და მეტი ყურადღება უნდა გადავიტანოთ მწვანე ენერგიის განვითარებაზე ქვეყანაში. რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვას სხვა მიმართულებებით, ეს არის არაერთი მიმართულება. ჩვენი სახელმწიფო პროგრამები, მათ შორის დაფინანსების მექანიზმები, რომლებიც არსებობს, მათ შორის საპარტნიორო ფონდში განსახორციელებელი რეფორმები, საპარტნიორო ფონდის თანაინვესტირების ფონდის ინსტრუმენტები, ასევე ის დაგეგმილი ცვლილებები საინვესტიციო წახალისების კუთხით, რომელზეც ეკონომიკური გუნდი წინათოების განმავლობაში მუშაობდა, იძლევა იმის მყარ გარანტიას, რომ როგორც ტურიზმის მიმართულებით, ასევე ენერგეტიკის, საფინანსო სექტორის მიმართულებით, ტრანსპორტის და ლოგისტიკის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ჩვენ გვექნება მზარდი ინვესტიციები და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად სწრაფად იქნას მიღებული გადაწყვეტილები ყველა ამ მიმართულებით. რაც შეეხება ბატონი გია ჟორჟოლიანის კითხვას, მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩვენ სურვილს, რომ არამხოლოდ უმრავლესობასთან ასეთი ტიპის შეხვედრებზე, არამედ ჩვეულებრივ სამუშაო პროცესში მაქსიმალურად იქნას გამოყენებული თქვენი პოტენციალი. მე მგონია, რომ თქვენ ვერ უარყოფთ, რომ ჩემი ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში ჩვენ ქონდა ძალიან ხშირი შეხვედრები. ნამდვილად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენ გადაგიხადოთ პირად მადლობა. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ბატონ ზურაბ ტყემალაძეს, რომელიც ძალიან აქტიურად იყო ჩართული სამინისტროს მუშაობის პროცესში. მინდა რომ და დარწმუნებული ვარ, რომ სხვა კომიტეტების ფარგლებშიც იყო ასეთი შეხვედრები, თუმცა გაუმჯობესების რესურსი სერიოზული არსებობს და მე კიდევ ერთხელ გიდასტურებ ჩვენ სურვილს, რომ მაქსიმალური ჩართულობა თითოეული პარლამენტარის იქნას უზრუნველყოფილი ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების დროს. შეიძლება ეს იყოს თქვენი კრიტიკული დამოკიდებულება, შეიძლება ეს იყოს მხარდამჭერი დამოკიდებულება. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ თქვენი ჩვენ გვამოძრავებს ერთი და იგივე სურვილი და თქვენი ჩართულობა არის მნიშვნელოვანი, საბოლოოდ უკვე ოპტიმიზირებული, გაუმჯობესებული გადაწყვეტილებების მიღებისათვის. ამასთან ერთად ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ თქვენ როგორც ხიდი მთავრობასა და საზოგადოებას შორის იყოთ იმ ყველა დადებითი ინფორმაციის პოზიტივის მიმტანი მოსახლეობასთან, რომელიც ნამდვილად ჩვენ გაგვაჩნია. ამიტომ მარტო ამიტომაც არის მნიშვნელოვანი თქვენი ჩართულობა ამ გადაწყვეტილებებში. რაც შეეხება ბატონი გელა გელაშვილის კომენტარს წნორის წყალთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ უამრავი პროექტი ხორციელდება. მე მიუხედავად იმისა, რომ მქონდა ფაქტიურად ძალიან დატვირთული ბოლო 4 თვე განსაკუთრებით და ფაქტიურად ქვეყანაში არ ყოფილვარ, არც ერთი წუთით არ დამიკარგავს კავშირი კახეთთან, განსაკუთრებით ჩემს რეგიონთან, და მინდა დავადასტურო, რომ უამრავი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გაკეთდა კახეთში. მარტო ის მართლაც, რომ სახელმწიფომ ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება განახორციელა მევენახეობა მეღვინეობის სექტორის მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანი დადებითი მუხტი იყო კახეთში ძალიან მნიშვნელოვნად სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების და ბიზნესის განვითარების კუთხით. შეიძლება ითქვას, რომ მევენახეობა მეღვინეობა არის აყოლების გზაზე. ნამდვილად უდიდესი ინტერესია კერძო სექტორის მხრიდან ამ ინდუსტრიის მიმართულებით და ეს პერიოდი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მნიშვნელოვანი ბიძგი მიგვეცა ამ დარგის განვითარებისთვის. ამას გარდა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა და მეც, როგორც ეკონომიკის მინისტრი, ვიყავი ჩართული ტურიზმის კუთხით ამ მიმართულების განვითარებაში. მაგრამ ჩვენ უნდა მოусმინოთ მოთმინები ჩვენს ოპონენტებს, თუ არის რაიმე სახის შემოთავაზება, მაინც აუცილებელია, რომ მათ მოусმინოთ და განვიხილოთ. რაც შეეხება ბატონი სოსო დანელიას კითხვას ნებარდესთან მიმართულებაში, ჩვენ ჩემს მიერ მოთხოვნის შემდეგ მივიღეთ
პასუხები ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილისგან, რომ წინა ადმინისტრაციული წარმოება არის დასრულებული, გვაქვს რამოდენიმე ინვესტორთან მოლაპარაკება და გაზაფხულისთვის სავარაუდოდ შესაძლებელი იქნება საინვესტიციო ხელშეკრულების გაფორმება ამ მიმართულებით. დიახ, ლებარდესთან დაკავშირებით. რა შეეხება ანაკლიის პორტის საკითხს, მე ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში აღარ ყოფილვარ ისე აქტიურად ჩართული ამ პროცესში, როგორც ეს ჩემი ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში იყო. მე დავესწარი ორიოდე კვირის წინ ბატონ დიმიტრისთან ერთად კონსულტანტებთან შეხვედრას, საერთაშორისო კონსულტანტებთან შეხვედრას, რომელზეც განხილული იქნა ის საბოლოო და საუკეთესო შემოთავაზება, რომელიც ერთ-ერთმა ლიდერმა წარმოადგინა ამ ინტერესთა გამოხატვაში. ჩვენ დღეს გვაქვს ოფიციალურად ერთი წინადადება, რომელიც გვაქვს მიღებული ინტერესთა გამოხატვაში მონაწილე კონსორციუმისაგან. სამწუხაროდ მე ამ მომენტში ვერ გავამხელ ამ შემოთავაზების პირობებს. თქვენი დაინტერესების შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ კონკრეტიკა მოგაწოდოთ. თუმცა ჩემი და მთელი მთავრობის გუნდის, არამხოლოდ დღეს, არამედ ბატონი ირაკლის მართლა ძალიან დიდი ენერგია იქნა დახარჯული იმ მიმართულებით, რომ როგორც ჩინეთში ვიზიტების დროს, ასევე სხვადასხვა საინვესტიციო ფორუმებზე მუდმივად ფიგურირებდა ანაკლიის პროექტი. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, მე არ შემიძლია თარიღის დასახელება, ინვესტორის არჩევის შემთხვევაში ეს იქნება 3 წელი, არჩევიდან 3 წელი, როდესაც პირველი კომპონენტი გაეშვება, რომელიც 500-20 ფუნტიან ეკვივალენტს, ანუ ეგრეთ წოდებულ პირობითად კონტეინერს გულისხმობს. ეს არის გაორმაგება დღევანდელი სატრანზიტო პოტენციალის საქართველოსი და შემდგომ უკვე შემდეგ პერიოდებში იგულისხმება 1.5 მილიონ ტეუზე ასვლა, ანუ აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვან თვისობრივ ცვლილებებზეა საუბარი ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალში. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ უახლოეს პერიოდში კონკრეტიკაზე უკვე მოგაწოდოთ ინფორმაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიულად ქვეყნისთვის, რომ ქვეყანაში არსებობს რმაწყლოვანი პორტი და ჩვენ ამ მიზანს აუცილებლად მივახცევთ. რაც შეეხება ბატონი ზვიად კვაჭანტირაძის შეკითხვას ოზურგეთის გაზიფიცირებასთან დაკავშირებით, ბატონ კახისთან მქონდა სულ ცოტა ხნის წინ ამაზე გადალაპარაკება. ბატონ კახი ხომ არ გასცემს თქვენ შეკითხვას პასუხს. რამდენადაც ვიცი, არსებობს კონკრეტული პროგრამა დამტკიცებული 2016 წელს და ვთქვით, რომ თუ შეიძლება უფრო კონკრეტიკა მივაწოდოთ ბატონ ზვიანს. მადლობთ ბატონო გიორგი, მოგესალმებით პარლამენტის წევრებო. რაც შეეხება გაზიფიცირების პროცესს, ზოგადად ძალიან დიდი მოთხოვნაა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ მოხდეს რაიონების სოფლების გაზიფიცირება. ჩვენ გვაქვს სრული გეგმა სოფლების დონეზეც კი სად არის გასაკეთებელი, განსახორციელებელი პროექტები. ამ მომავალი წლისთვის ფინანსთა სამინისტრომ ჩვენ გამოგვიყო 20 მილიონი ლარი იმისთვის, რომ მოხდეს ამ სამუშაოების ჩატარება. კუცუალს მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ჯერ არ შეგვირჩევია ის რაიონები, სოფლები, სადაც უნდა მოხდეს ეს ამ სამუშაოების ჩატარება. შეგვიძლია ერთად გავიაროთ, რადგან ვიცი, რომ ყველა დეპუტატს აქვს მოთხოვნა კონკრეტული სოფლების მიმართულებით მოხდეს ამ სამუშაოების განხორციელება. თუ ფინანსთა სამინისტრო ასევე დაგვიმატებს დამატებით მოცულობებს, ჩვენ მზად ვართ სრულად ავითვისოთ და განახორციელოთ გაზიფიცირების სამუშაოები მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან დიდია მოთხოვნა. მადლობთ. დიდი მადლობა შეკითხებისთვის. თუ არის კიდევ დამატებითი დაზუსტება, მე მზად ვარ, რომ დაზუსტება. მე ვთქო მაშინ მთავრობის წევრებს, თუ აქვს სურვილი შემდგომი დაზუსტებებისთვის, მივცეთ მათ ტრიბუნა და საშუალება. მე მადლობას გადაგიხდით შეკითხებისათვის. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ მაქსიმალურ მზადყოფნას, რომ ჩვენი ჩართულობით ჩვენ გადავწყვიტოთ ის უმნიშვნელოვანესი საკითხები და პრობლემები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. დიდი მადლობა.